სკლები გავიდნენ. შენ კი ისევ ისეთად დარჩი. მიუკარება ბრწყინვალე და სულოდ ნავმკაცე. მერე რა რომ ვერცხლის ფერმა იმძლავრა თმაში, შენს წინ კვლავ მუხლზე დავიჩოქებ. მოხუცი ბავშვი, ვერა ვერცულიან ჩვენი სტანებს ნახევრად წლები. მე ვუმზერ ეხლა მაგ შენს ხვთიურ ბაგეთა ღიმილს, ცოცხლობ და ვსუნთქავ იმ გარდასულ წელთა სიბრძნით, რომლებსაც ისევ შერჩენიათ სითბო და ხიბო. შენი თვალები ლაჟვარდოვან ბურუსმა შტანკა, სულ ყველაფერი რაც შერჩა ხსოვნას, წარსულს ეკუთვნის და მიმყვება სამარის კარტა. მიყვარს ნაბიჯი, დარხეული და წარამარა, მიყვარს ვარდები ოღონდ, თეთრი, სუფთა ხალასი და როცა ღვინით აივსება საჩემო თასი, შენს სადღე გრძელოს ვიმეორებ მარად და მარად. ტკივილით დავ, შენი ლანდიც ბარბაცით დამსდევს და სისხამის ფრადი ღებება როგორც იარა. ხომ ეოდეს მე მოვიპარავ თოვლივით ვარდებს და შენ სახლის წინ თავს მოვიკლავ ვარდებიან.